მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ მწერალი პაატა შამუგია და დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ჯიმ შერიდანის ფილმზე, რომელიც მან 1993 წელს გადაიღო. ფილმის სახელწოდება არის მამის სახელით. ფილმის მოქმედება არის რეალურ ისტორიაზე დაყრდნობით გადაღებული არის და მოქმედება ვითარდება 1974 წელს. ეს ის პერიოდი არის, როდესაც ჩრდილოეთ ირლანდიაში უკვე რეგულარული არმია დგას, ლონდონში კი ტერორისტული აქტები ხორციელდება და ასეთ დროს ფილმის მთავარი გმირი ჯერი კონლონი, რომლის როლსაც ასრულებს დენიელ დეი-ლუისი, ის ხდება, ასე ვთქვათ, ის და მისი მეგობრები ხდებიან მსხვერპლი მაშინდელი სისტემის. ეს საქმე ცნობილი არის როგორც გილფორდის ოთხეული. ჩვენი საუბარი დავიწყოთ ბუნებრივია ფილმზე. ეს არის კიდევ დავამატებ, რომ ირას ტერორისტული აქტები ხდება ლონდონში და მაშინდელი მოსახლეობა სახელმწიფოსგან უკვე ძალიან კატეგორიულად ითხოვს მათ უსაფრთხოებას და აი ამ მოთხოვნას და სახელმწიფოს პასუხს იმისათვის, რომ რაღაცნაირად მართლაც მათი უსაფრთხოება დაიცვას, ეწირება 4, არა მხოლოდ 4, არამედ გაცილებით მეტი, მაგრამ მთავარი, რომელსაც მიუსჯიან სამუდამო პატიმრობას, 4 სრულიად უდანაშაულო ადამიანი. ასეთ დროს, როდესაც სახელმწიფოს მოქალაქეები თხოვენ უსაფრთხოებას და ის ვალდებულია იმოქმედოს. როგორ უნდა მოიქცეს და სად არის გამოსავალი, რომ ამას არ შეეწირონ ჩვეულებრივი უდანაშაულო ადამიანები? ჩემი აზრით, აქ რა თქმა უნდა, ერთი შეხედვით ჩანს ასე, რომ მოსახლეობა ითხოვს, მოქალაქეები ითხოვენ გამკაცრებას, რეჟიმის გამკაცრებას, ასე ხდება ხოლმე, პრინციპში ყველა ქვეყანაში, როდესაც განსაკუთრებით მტკივნეული ამბები ხდება, მაგალითად, როდესაც კლავენ ადამიანებს და ასე შემდეგ, და მით უმეტეს, როდესაც ტერორისტული აქტები ხდება, სინამდვილეში ჩემი გადმოსახედით, ეს არის ასე, რომ მოსახლეობა კი არ ითხოვს, მოსახლეობა უბრალოდ იმეორებს იმ манипуляციურ ინფორმაციას, რომელსაც თავაზობს სახელმწიფო გეუბნება, რომ არსებობს ორი გზა, ანუ სასწორზე დევს ასე. ერთ მხარეს დევს უსაფრთხოება, მეორე მხარეს დევს თავისუფლება. და ეს манипуляციური ინფორმაცია ისე მოედინება და ისეთი ინდოქტრინაცია მიდის, რომ თითქოს ჩვენ გვაქვს მხოლოდ ეს ორი არჩევანი და თანაც ეს ორი არჩევანი არის შეუთავსებელი და ჩვენ უნდა ავირჩიოთ აქედან მხოლოდ ერთი, რაც არის მითი, რაც არის ტყუილი, რასაკვირველია ჩვენ ხომ ვიცით ახლა ბევრი თუ არა რამდენიმე ქვეყანა მაინც, სადაც ეს ორი რამ ძალიან მშვიდად და ძალიან ჰარმონიულად თანაარსებობს ერთმანეთში, შვედეთი, ნორვეგია, ზოგადად სკანდინავური ქვეყნები ამ მხრივ გამორჩეულია, სადაც თავისუფლება, პიროვნული თავისუფლება იქნება თუ კოლექტიური საზოგადოებრივი სოციალური თავისუფლება არის ძალიან მაღალ დონეზე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე მაღალ დონეზე მსოფლიოში და ასევე ყველაზე მაღალ დონეზე მსოფლიოში არის უსაფრთხოება, დაცული არის თითოეული მოქალაქე. ამიტომაც ეს მითი სწორედ სისტემისგან, სახელმწიფოსგან არის ნაწარმოები, რომ ჩვენ იცით რა ახლა შეგიზღუდავთ თავისუფლებას, მაგრამ ამას თქვენთვის ვაკეთებთ თქვენივე უსაფრთხოებისთვის. ეს სისულელეა. არ არსებობს ისეთი რამ, რაც შეიძლება ჩემი თავისუფლების ფასი ღირდეს. ანუ მაგალითად ფილმში არის არაერთი ეპიზოდი და უმეტესობა სასამართლო პროცესის, სადაც ხო ჩანს ადამიანები, რომელნიც აქტიურად მოითხოვენ ამ ოთხეულის დასჯას. ასეთ შემთხვევაში შენ ამბობ, რომ ეს არ არის მათი ბუნებრივი მოთხოვნა, ეს არის ინფორმაცია, რომელიც არის ჩანერგილი ინფორმაცია, გარედან მოსული ინფორმაცია, რომელიც არის დამაჯერებელი სხვათა შორის და როდესაც შენ დგახარ ასეთ ეგზისტენციური საფრთხის წინაშე, შენ რაღაც ინსტიტუტებისადმი ნდობა უფრო გიმყარდება. როგორც წესი, ასეთ დროს მყარდება სახელმწიფო ინსტიტუტებისადმი ნდობა, რაც უნდა მტარვალი ინსტიტუტი იყოს ეს და ჩვენ ვიცით, რომ ამის გამო სპეციალურად ომებსაც კი იწყებენ სახელმწიფოები, ხო? მაგალითად, როდესაც რომელიმე პრეზიდენტს უჭირს, ის ცდილობს რომ დაიწყოს ომი და ჩვენ ვიცით, სოფლიოს არაერთი ქვეყანა ისტორიულად დადასტურებულია ეს ფაქტი, რომ იწყებდნენ ომს და ამ დროს ისინი იგებდნენ შიგნით არჩევნებს, ხო?
ეს არის ძალიან მარტივი манипуляცია, რომელსაც აწარმოებს სახელმწიფო ხშირ შემთხვევაში. ხო, აიო, რატომ არ იქცევა ყველა სახელმწიფო ისე, როგორც თქვა სკანდინავიური ქვეყნები? რთული სათქმელი ალბათ იმიტომ, რომ თავად სისტემა, სახელმწიფო სისტემა არის ისეთ კარგაზე მოჭრილი, რომ იქ პატარა ცვლილებაც კი შესაძლოა მთელი სისტემის ჩამოშლას მოასწავებდეს, რაც რასაკვირველია, არ არის მარტივი და ცდილობენ, რომ სისტემა შეინარჩუნონ ყველა ძალით, ყველა მეთოდით. და ალბათ ხო ის ვნებაც არის, როდესაც სახელმწიფო რაღაცნაირად ასე უფრო ამ მეთოდით და აი ამ სახით უფრო ამტკიცებს და აჩვენებს თავის ძლევამოცილებას, თავის გასაკვირველია ეგეც არის. კი, გასაკვირველია ძალის დემონსტრირება, ერთ-ერთი მაღალი პოლიტიკური ვნება არის, რის გამოც პრინციპში მიდიან ხოლმე პოლიტიკაში, ხო, ეს არის ძალაუფლებისადმი დაუოკებელი წყურვილი და ამ ძალაუფლებას რასაკვირველია თუ რაღაც შემბოჭავი მექანიზმები არ ექნება, იგივე სამოქალაქო საზოგადოების, სასამართლოს ან სხვა რაღაცა ინსტიტუტების სახით, რასაკვირველია ეს ძალაუფლება შესაძლოა უსასრულოდ განივრცოს და ამას გააკეთებს ნებისმიერი, რომელიც ამ ძალაუფლების სათავეში იქნება, იმდენად გამყნელი და ცოტა არ იყოს საშიში რამე ჩანს ეს ძალაუფლება ყოველ შემთხვევაში ჩვენ, რომლებიც შორიდან ვუყურებთ ამ ძალაუფლებას, ვფიქრობ, რომ უკეთ ვხედავთ ამ ყველაფერს, როგორც სურათზე, გალერეაში რომ მიდიხარ, ცოტა დისტანცირება გჭირდება იმისათვის, რომ სრული სურათი აღიქვა, პანორამულად შეხედო სურათს. ზუსტად ასე არის პოლიტიკაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ვინც არ ვართ უშუალოდ პოლიტიკურ ძალაუფლებაში, ჩვენ უკეთ ვხედავთ ამ ძალაუფლების ავს და კარგს, ამიტომაც ჩვენ უნდა გვისმინონ, სხვათა შორის ცდილობენ, რომ ჩვენ არ მოგვისმინონ, ანუ იმ ადამიანებს, რომლებიც გარეთ ვართ ამ სისტემის გარეთ, მაგრამ ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ ეს ადამიანები. კი და ამ ძალაუფლებით ტკბობას არ ვიცი. ძალიან იშვიათად თუ გაურბიან ხოლმე და თავს იცლებენ. დიდი ვნება. ფილმში ძალიან დიდი ვნება არის, ალბათ ხო, ჩვენ არ გამოგვიცდია და არ ვიცი. სხვაგან სუბლიმირდება ჩვენი ეს ვნებები, როგორც ჩანს, ჩემ შემთხვევაში ვთქვა, წერაში სუბლიმირდება და ამიტომაც არ მაგ და ჩვენ ვიცით სხვათა შორის ადამიანი, რომელსაც არ დააცადეს წერაში სუბლიმირება, მე მოვიდა საბჭოთა კავშირის მთავარ კაცად და ნახევარი საბჭოთა კავშირი კი დაატყვევა და მათ შორის ჩემი კოლეგები. ასე რომ ესეც მაცალეთ ხალხო წერა. თორემ თუ მოვედი პოლიტიკაში, რას ვიზამ, მე არ ვიცი მე. ბრიტანეთის მაგალითზე შეგვიძლია ხო ვთქვათ, შენ აღწენეს დამოუკიდებელი ინსტიტუციები, შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება ის, რომ მან მისი ძლიერი ხელი აჩვენოს, რომ აი როგორ ებრძვის ტერორიზმს და როგორი დაუნდობელი არის, ამაში სამწუხაროდ აი ეს დამოუკიდებელი, ასე ვთქვათ, დემოკრატიული ინსტიტუციები და ამ შემთხვევაში მე ვგულისხმობ სასამართლოც თავის და უნებურად ერთვება. ხო, რა ვიცი, მეთანხმები თუ არა ამაში და ეს პრობლემა ხო არ ვიცი, დღევანდელ ბრიტანეთში ისევ არსებობს თუ არა, ან კი დასავლეთში, სადაც დემოკრატია იმაზე მეტად არის განვითარებული ვიდრე საქართველოში. კი, უბრალოდ მე ამ ფილმში მე არ ვარ კინომცოდნე, მე ცოტა ფილმი მაქვს ნანახი ზოგადად ცხოვრებაში. მაგრამ რა თქმა უნდა, რაც დამაკდა აქ იყო ის, რომ სწორედ აი ეს სისტემის სისასტიკე არ იყო იმდენად ნაჩვენი, უფრო იყო ინდივიდუალური სისასტიკეები, იგივე იქ პროკურორის, რომლის ადამიანური სახე მინდოდა მენახა უფრო მეტად, გესმით, სადაც ის ყოყმანობს, რასაკვირველია ეს არ არის გადაწყვეტილება, რომელიც ასე ხელაღებით მიიღება, რომ მოდი რა რობოტივით ავდგები და მივიღებ, არა. ჩვენ მე პირადად ვარჩევდი, რომ თქვა დამენახა სისტემა როგორ ძალადობს თუნდაც იმ ადამიანს, თუნდაც პროკურორზე, რომელმაც მიიღო ეს კატასტროფული გადაწყვეტილება, ხო, რომ ბრალი დაედო ტერორიზმში, თუნდაც იმ მოსამართლეზე, რომელმაც მიიღო მართლაც სამარცხვინო გადაწყვეტილება, რომ 100% დარწმუნებული იყო ყველა მათგანი, რასაკვირველია ეს ფილმში მე ჩნდება, ხო, რატომაც დოკუმენტურად დადასტურებულია, რომ ეს ადამიანები უბრალოდ არაფერ შუაში იყვნენ, ხო? და როგორ იღებენ, როგორი ბრძოლები, შინაგანი ბრძოლები მიმდინარეობს ამ ადამიანებში. აი ეს ვერ დავინახე. თითქოს რეჟისორი მონდომებული იყო, რასაკვირველია,
თემა ძალიან მგრძნობი არის და მტკივნეული არის და რასაკვირველია შენ გინდა რომ რაც შეიძლება ცუდად აჩვენო ეს ადამიანები, მაგრამ მე მინდოდა დამენახა არა შავ-თეთრ ფერებში ეს, არამედ აი შინაგანი ბრძოლები მინდოდა მენახა აი ამ ადამიანების, ამ სისტემის სახე უნდა მენახა. რა დროსაც სისტემა კიდევ უფრო სასტიკი გამოჩნდებოდა. ანუ გესმით, თითქოს სისტემის ბრალი კი არ იყო ეს, არამედ კონკრეტული პროკურორი და ის, ანუ კონკრეტული ტიპები არიან ცუდები, გესმით და არა ის რომ სისტემაა ცუდი, გესმის? ანუ აი ეს მინდოდა დამენახა და ეს დამაკლდა ცოტა არ იყოს მიუხედავად იმისა რომ ფილმამ რაღაც სიამოვნება იმ თვალსაზრისით რომ რა თქმა უნდა ცოტა გული ამიჩუყდა და იქ დავისტრესე თან ის დღეებია როდესაც რატიანის ამბები მიმდინარეობდა ჩვენთან თბილისში და ძალიან დავისტრესე გულახდად რო გითხრა მაგრამ ეს კათარზისი რაც ასეთ ფილმებს ახლავს იყო ნამდვილად კი ნამდვილად ეს გეთანხმები აბსოლუტურად ამ ფილმის მთავარი ხარვეზი ერთი თუნდაც არის ის რომ არ ჩანს კი აი ამ სისტემის დაუნდობლობა რომ ის კონკრეტული პროკურორიც არის ამ სისტემის მსხვერპლი იმიტომ რომ მისგან ითხოვენ აუცილებლად რომ მან მონახოს დამნაშავეები და დასაჯოს ისინი ეს მერყეობა ოდნავ ჩანს პოლიციელი რომელიც თავიდან აკავებს თითქოს რომ წვალობს და ცდილობს წავით რომ რაღაცნაირად გადაარჩინოს ეს ადამიანები მაგრამ ისიც არის ამ სისტემის მსხვერპლი. სასამართლოზე ასევე ამ ახალგაზრდების ადვოკატი ამბობს, რომ მათი დანაშაული, ბჭყალებში დანაშაული არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ისინი დაიბადნენ ირლანდიელებად. აი ესეთ შემთხვევაში, როდესაც უჭირს სახელმწიფოს, თქვათ, დესტაბილიზაცია არის, მაშინ ბრიტანეთს უჭირდა და მართლაც ეს ტერორისტული აქტები ძალიან მომრავლებული იყო. რამდენად მნიშვნელოვანი არის და გადამწყვეტი და რა ტიპის პრობლემა არის, სწორედ ეს რაღაცა სტიგმა, რომ შენ ხარ ირლანდიერი. უნივერსალური პრობლემაა, პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, ყველა ქვეყანაში არიან განტევების ვაცები, რომელსაც სახელმწიფო პირველ რიგში ადებს ხოლმე ხელს, არა აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ეხლა მაინც და მაინც რამეში არის თუ არა უშუალოდ ჩართული და ხშირად როგორც აღმოჩნდება ხოლმე, ძირითადად არ არიან ხოლმე ეს განტევების ვაცები ჩართულნი ამ რაღაცა არც ტერორში, არც სხვადასხვა მსგავს დანაშაულებრივ სიტუაციებში. საქართველოში ახლა ბოლო დროს აი სულ ცხელ-ცხელი ამბავია ის, რომ მაჩალიკაშვილის кейსი თუნდაც ხო ძალიან საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ საინტერესო ცოტა უხეში სიტყვარი ადამიანი, როდესაც მოკლული არის, ხო? მოკლეს ადამიანი ისე რომ ჯერ დადასტურებული არ არის, ეს ადამიანი არის ტერორისტი თუ არა. შეიძლება სხვათა შორის დადასტურდეს რომ არის ტერორისტი და შეიძლება ნახევარი მსოფლიო ყავს გადამწვარი. თქვა სიტყვაზე რა. მაგრამ ჯერ ხომ არ არის ეს დადასტურებული. ანუ ტერორიზმი რომ საფრთხეა, ამაზე ხო არ დავჭ. რასაკვირველია საფრთხე არის, მაგრამ კიდევ უფრო მეტი ან ყოველ შემთხვევაში არანაკლები საფრთხე არის ის, რომ სპეცრაზმელს უბრალოდ შეუძლია ლოგინში გაგაგოროს თანაც ისე რომ თლად დარწმუნებული არ იყო შენ ტერორისტი ხარ თუ ტრაქტორისტი, გესმით? ანუ აი ეს არის პრობლემა. სხვადასხვა შორის გუშინ გამოქვეყნდა ინფორმაცია, რომ ჩვენ სუსმა გამოაქვეყნა, რომ ჩვენ ვსწავლობთ, ახლა ვსწავლობთ მაჩალიკაშვილის Facebook გვერდზე. ახლა სწავლობენ. წარმოგიდგენიათ, ანუ აი ეს ანუ განტევების ვაცები ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ რომ მთელი პანკისის ხეობა დღეს არის განტევების ვაცი, ისინი არიან პოტენციური მსხვერპლები. იმას კი არ ვამბობ რომ იქ არ არიან ადამიანები რომლებიც დანაშაულს ჩადიან და აღმოჩნდა რომ ბევრი მათგანი უშუალოდ ტერორისტული ორგანიზაციის წევრი იყო, ხო? რასაკვირველია ვინმე ამბობს რომ ისინი არ დაიჭიროთ, მათ არ შეუქმნათ პრობლემა, თუნდაც სახელმწიფოს აქვს ლეგიტიმური და ექსკლუზიური უფლება რომ თუნდაც ესროლოს სასიკვდილოდ თუ ტერორისტია ლაპარაკი. როდესაც დადასტურებულია და როდესაც ის ქმნის საფრთხეს. რასაკვირველია ხა ის რომ ვიღაცა შეიძლება ტერორისტული რაღაცა ეს ერომანტიკულებოდეს ტერორიზმი, ეს ცუდია ძალიან და მასზე უნდა იზრუნოს სახელმწიფომ და არა ტყვია დააჭედოს შუბლში, ხო? აი ეს პრობლემა არის ყველგან, არა მხოლოდ საქართველოში. ჩვენ ნახეთ იგივე თუნდაც ტრამპის განცხადება, ესეც ცხელ-ცხელი განცხადება, რომ შითოლები ეძახა ყველა ქვეყანას, რომელიც თქვათ არ იყო აი ამერიკაში ჩვენ არ გვინდა რაღაცა ნაგავი ქვეყნებიდან ჩამოსული ხალხი, გესმის? ანუ ეს ნაგავი ქვეყნიდან ჩამოსული ხალხი, ბჭყალებში ნაგავი ქვეყნიდან არის პოტენციური მსხვერპლი ხო სისტემის უკვე მათ უკვე ავტომატურად ეჭვით უყურებენ თუ არის მუსლიმი თუ არის რაღაცა რავი წერს თუ ატარებს ან რაღაცა
ასეთ შემთხვევაში ეს ადამიანი შესაძლოა იქცეს ისეთ მაღალი სტანდარტების ქვეყანაშიც, როგორიც ამერიკა არის. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხო ჩვენ არ ვიცით ჯერჯერობით რასთან გვაქვს საქმე, მაჩალიკაშვილის საქმეს გულისხმობთ. შესაძლებელია მართლაც როგორც ჩვენ თქვი აღმოჩნდეს, რომ ეს ადამიანი მართლაც იყო ამ ჯგუფის წევრი, მაგრამ პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ეს არ იყო დადასტურებული და ადამიანის სიცოცხლეს გამოასალმეს იქამდე, ვიდრე ეს დადასტურდებოდა. გილფორდის 4-ეული, რომელიც ფილმში არის და რომელზეც ჩვენ საუბრობთ, იქ საუბარი არის ის 4 მთავარი ახალგაზრდა, რომელსაც დააპატიმრებენ, ისინი 70-იან წლებში არიან ჰიპები, მათი ერთადერთი ინტერესი არის ნარკოტიკი და სიყვარული, ასე ვთქვათ, თავისუფლება. არანაირი შეხება მათ ტერორიზმთან არ აქვთ, არც კი რომანტიზებენ მათ პირიქით, რა თქმა უნდა. მთელი მათი იდეოლოგია არის ტერორიზმის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა და მშვიდობაზე არის დაფუძნებული, მშვიდობასა და სიყვარულზე არის დაფუძნებული მთელი მათი იდეოლოგია. მიუხედავად ამისა, ისინი ხდებიან მსხვერპლები და 15 წლის განმავლობაში ისინი სხედან ციხეში უადო პატიმრობას მიუსჯიან და 15 წლის, მხოლოდ 15 წლის შემდეგ გაირკვევა სიმართლე და გაირკვევა ის, რომ ეს ადამიანები თურმე ყოფილან მართლები და არ ყოფილან დამნაშავეები. ამის შემდეგ აათავისუფლებენ, მაგრამ რეალურად ასე იყო, რომ ყველა ეს ადამიანი უკვე ისეთი ფსიქოლოგიურად იმდენად ტრამვირებული იყო, როგორც მაგალითად ომგამოვლილი ადამიანები, ერთ-ერთ მათგანს ნარკოტიკებთან მიჯაჭვულობა და ალკოჰოლთან მიჯაჭვულობა აღენიშნებოდა, მეორეს რაღაც თამაშებთან. ერთი სიტყვით, ყველას ფსიქიკური მდგომარეობა უკვე იყო შელახული, ასე ვთქვათ და არაჯანსაღი. როგორ ფიქრობ ახლა ესეთი გამოცდილების შემდეგ ამის კომპენსაცია მერე სახელმწიფოს შეუძლია ან არავის აღარ შეუძლია ადამიანები 15 წელი როდესაც შენ უდანაშაულოდ ხარ სადღაც გამომწყდეული და თან ყველაზე მძიმე დანაშაული ხო ამ ადამიანების დახოცვა და თან ეს არის ესეთი დანაშაული, რომლის საწინააღმდეგოდ ხარ მთელი შენი იდეოლოგიით განწყობილი და ამის გამო სამეცნიერო ის იმხელა დარტყმა არის, იმხელა ტრავმა არის, რომლის რეაბილიტაცია პრაქტიკულად შეუძლებელი მგონია. მე არ ვარ ფსიქოლოგი, მე არ ვარ ექიმი, მაგრამ მგონია რომ უბრალოდ შეუძლებელი. ეს არის მსხვერპლი, რომელიც არ ექვემდებარება რაღაც ცხოვრებაში ხელახლა მის შებრუნება უბრალოდ შეუძლებელი არის ცხოვრებაში. ისინი ხო, ეს არის მსხვერპლი, რომელიც ნებისმიერ სისტემაში არის. უბრალოდ ისინი სოციალური გვამები არიან. ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვა და ვიცით ხო, რომ ეს ადამიანები მე უბრალოდ ვერ ინტეგრირდნენ ცხოვრებაში. ვეღარ. ამ შემთხვევაში ფილმშიც და მთლიანად ისტორიაშიც მართლმსაჯულების მთავარი დანაშაული არის ის, რომ ეს რეალურ ვითარებას მალავს და დაცვის მხარეს არაჩვენებს იმ თავარი მოწმის ჩვენებას, რომელიც ამ ადამიანებს გაამართლებდა. როგორც ჩანს, რაღაცნაირად უკვე როდესაც დააპატიმრებენ, შესაძლებელია მერე გაკითხავენ აი ერთადერთ მოწმეს, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ესენი უდანაშაულოები არიან, მაგრამ საქმეში არდებენ და დაცვის მხარეს არაჩვენებენ. ამასთან დაკავშირებით ხო ორი კითხვა მაქვს. ერთი არის ის, რომ რითი შეიძლება ეს აიხსნას რაღაცნაირად ეს თავდაცვის ინსტინქტი არის თუ ძალაუფლებით ტკბობა, როდესაც აი ეს ბოლომდე გინდა რომ შენი სიმართლე ეგრეთ წოდებული დაამტკიცო. აქ არის ერთი საინტერესო მომენტი. ფსიქოლოგიური ფენომენი არის ასეთი პარეიდოლია. და ამ ფენომენის მიხედვით ადამიანი თუ ვისაც ამ ფენომენთან აქვს შეხება, მას სამყარო წარმოუდგენი არა ისეთად, როგორიც არის, არამედ ისეთად, როგორიც უდასტურებს მას საკუთარ წარმოდგენებს ამ სამყაროზე. ანუ მე შენ ნინიაკი არ ხარ, ამ წუთას ჩემთვის თუ არის უფრო ხელსაყრელო შენ იყო ვიღაც სხვა, შენ რეალურად ხარ ვიღაც სხვა და ვერავინ ვერ მარწმუნებს, აი ესეთი უცნაური ფენომენი არის ეს პარეიდოლია. მე ვფიქრობ, რომ სისტემაში, ნებისმიერ სისტემას ახასიათებს ეს პარეიდოლია, ეს არის თვითგადარჩენის, თვითჩენახვის ან თავდაცვის ინსტინქტი,
რომელსაც ვერ ელევა ვერასდროს სისტემა, იმიტომ რომ ეს სისტემა ხო რაღაცა აბსტრაქტული რამ არ არის, ხო? ეს არის ძალიან კონკრეტული რამ, რომელშიც ყველა პატარა ჭანჭიკი არის ერთმანეთთან დაკავშირებული და საბოლოოდ რაღაც ერთთლიანობას ქმნის და ითი პატარა ჭანჭიკიც რო გამოაცალო ამას ჩათვალე რომ დაშლილია უკვე ყველაფერი. ამიტომაც არის რომ ვერ ელევიან ამ სისტემის თუნდაც ერთ ადამიანს. ძალიან ცდილობენ, მაგალითად საქართველოში შეგვიძლია ვთქვათ რომ ჯერ არ ყოფილა შემთხვევა რომ თუ რაღაც მიტინგები არ მოაწყო და რევოლუცია არ მოაწყო, ისე სისტემა არ სჯის საკუთარ სფეროში მოღვაწე ადამიანებს, ხო, მომუშავე ადამიანებს. დიახ, თავის ნაწილს ისინი ამას აღიქვამენ როგორც საკუთარ თავზე დარღვევა. თითოეული მათგანი აღიქვამს საკუთარ უსაფრთხოებაზე შეტევად ამ ყველაფერს და არა ის რომ მოდი რა გავაჯანსაღებ ამ სისტემას მე და ყველასთვის კარგი იქნება მინისტრისთვისაც, პრეზიდენტისთვისაც, უბრალო მოქალაქეებისთვისაც, ყველასთვის იქნება კარგი, ხო? რეფორმირება და რაღაც უფრო ჰუმანიზაცია ამ სისტემის. არა. ისინი ცდილობენ რომ კბილებით ჩაებღაუჭონ ყველა ადამიანს, რომელიც ამ სისტემაში არის და გაამართლონ მათი ყველა, რაც კიდე სასტიკი დანაშაული იყოს, ბოლომდე აწვევიან, ასე ვთქვათ. შენ პრაქტიკულად უკვე უპასუხე ჩემ შემდეგ კითხვას, რომ რატომ უჭირს ყოველთვის სახელმწიფოს საკუთარი შეცდომის აღიარება. ხო, ეგეც არის, აი, ერთი ბორხეს აქვს ეგეთი ბარემ ლიტერატურაზე ჩავუთავ ცოტა. ერთი მოთხრობა სადაც არის სეკგენების მედალს აღწერს, რომელიც მითოლოგიური ამბავი არის, მითოსური. და იქ არის ამ სეკგენების მედალს, რომელსაც ოდინის მედალს ეძახის უწოდებს ბორხესი, აქვს მხოლოდ ერთი მხარე, მეორე მხარე არ აქვს. ან რო ატრიალებ არაფერია უბრალოდ რა. აი სახელმწიფო რომელიც აი ძირითადად ჩვენ საუბრობთ ავტოკრატიულ სახელმწიფოზე, სადაც ინსტიტუტები არ არის ჯერ კიდევ მყარი, ხო? ნებისმიერ ასეთ სახელმწიფოში შეგვიძლია ვთქვათ, რომ სისტემა მუშაობს სწორედ ამ ოდინის მედალის პრინციპით, ხო? ანუ მხოლოდ ერთი მხარე არის და მეორე მხარე აი ჯოხი რო წარმოვიდგენთ, რომელსაც მხოლოდ ერთი წვერი აქვს და მეორე წვერი უბრალოდ არ არსებობს, გესმით? ასეთი მიდგომა აქვს ყოველ შემთხვევაში, ასეთი თვითახკმა აქვს ყოველ შემთხვევაში სახელმწიფოს, სადაც არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული რაღაცები და რასაკვირველია, ჩვენ სახელმწიფოში მაგალითად რო გადმოვიტანოთ ეს ამბავი, ხო, ბუნებრივია რომ ჩვენთან არათუ ჩამოყალიბებული არ არის, მაგრამ სასამართლო უბრალოდ არ არსებობს, ხო? ანუ ეს არის სპეცსამსახურების დამატება, ქვეგანყოფილება, რომელიც უბრალოდ ასრულებს დავალებას. მაგალითად, აი რატიანის შემთხვევაში, რაც მოხდა ზვიად რატიანის შემთხვევაში, ძალიან საინტერესო იყო, რომ სასამართლომ წარმოებაში მიიღო მტკიცებულებად, მიიღო ვიდეო მასალა, რომელიც იყო დამონტაჟებული, რომელიც მინისტრმაც აღიარა, რომ ეს იყო დამონტაჟებული, აი ეს ვიდეო მასალა მოსამართლე მიიღო მტკიცებულებად, ანუ ფაქტობრივად ეს ისტორიული ნაბიჯი გადადგა, ანუ ისტორიულად ცუდი მაგალითები სასამართლოსი თუ დასჭირდება და დასჭირდებათ რა თქმა უნდა და სტუდენტებს როცა ასწავლიან, ამ кейს აუცილებლად მიიტანენ ლექტორები და ეტყვიან მოსწავლეებს, რა აი ამა და ამ წელს მოხდა ასეთი საოცარი რაღაც. გესმით? ანუ ყალბი, რომელიც ანუ სამოყვარულო თვალისთვისაც კი შესამჩნევი იყო, რომ ეს იყო ყალბი ვიდეო, რომ ყალბი არა იმით, რომ იქ არიგინება და არა, უბრალოდ შეკოწწებულია სხვადასხვა წუთებია, იქ რაღაც სიტყვებია მიჭრილი, მოჭრილი, მიკერებული და ასე. ანუ თავიდან ბოლომდე ფალსიფიკაციური ვიდეო დაურთო მოსამართლედ. და რაც მთავარია ამ კადრებში არ ჩანს როგორ დაიწყო ეს კონფლიქტი. რასაკვირველია, ანუ მთავარია როგორ იწყება. და საქმეც ისაა, რომ იქ არის ერთი საინტერესო ამბავი, რომ აი სამხრე კამერები არ ქონდათ თურმე, რასაკვირველია ჰქონდათ და ვინ დაასწრებდა მაგათ ამ სამხრე კამერების გამოფენას, ხო? ახლა ჩვენ ვიცით შემთხვევა, როდესაც ერთი ქალი ამ რეიდების დროს გარდაიცვალა, არ გარდაცვლილა მგონი, ცუდად გახდა დიდხანს სიცოცხლეს, არ ვიცი, ზუსტად არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ვიცი, რომ საავადმყოფოში იწვა ამ რეიდების დროს, შეტევა დაემართა, შეეშინდა და კომაში აღმოჩნდა ეს ადამიანი, ქალი და გამოაქვეყნეს მისი პირადი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც აკრძალული არის კანონით, რომ გამოქვეყნდეს ეს და გასაჯაროვდეს. ეს არის მისი ავადმყოფობის ისტორია. ამ ქალს სიმსივნე აქვსო. და ამიტომ მოვიდა ჩვენ არაფერ შუაში არ ვართ. ანუ დაარღვიეს ყველაფერი, ოღონდ სისტემა გადარჩეს რა.
ამ შემთხვევაშიც ხო სასამართლო სწორედ აი ამ ძალოვანი სტრუქტურების და აი ამ სისტემის ნაწილი არის და არა პირიქით ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული ინსტიტუცია, რომელიც ვალდებულებაც არის მტყუანის და მართლის გარჩევა და სიმართლის დადგენა. გასაკურველი მე უკვირთ რატომ ჩნდება რაღაც რომანტიზება, თუნდაც რაღაცა სუბკულტურების, ისევე თუნდაც ტერორიზმის, იმიტომ რომ ადამიანის მოთხოვნილება არის, რომ სამართალი აღადგინოს, რაღაცნაირად ბალანსი, წონასწორობა მართლისა და მტყოვნის რაღაცნაირად განხორციელდეს და როდესაც ეს ვერ ხდება, მაშინ ადამიანები ეძებენ ალტერნატიულ სასამართლოებს, ზოგი ქუჩაში ეძებს ამას, ზოგი ისლამურ სახელმწიფოში ეძებს, ზოგი იქ ეძებს, ზოგი აქ. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მიდის იქამდე, რომ სასამართლო არ არსებობს. იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მოთხოვნილება ადამიანის არის ის, რომ აი ეს წონასწორობა ძალისა და ძალის მქონე ძლიერის და უძალოსი აი სადღაც გათანაბრდეს და ეს ადგილი უნდა იყოს სასამართლო, სადაც ეს ბალანსი აღდგება. და არ არის. სამწუხაროდ არ არის. ეს ბრიტანეთში მომხდარი მაგალითი ხო გვაჩვენებს, რომ ალბათ არ არსებობს ქვეყანა, სადაც შეიძლება დღეს უკვე არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადრე, როდესაც პრობლემები ჰქონდათ, არ იყო არც ერთი მოქალაქე ვთქვათ დაცული, ამ მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის არ გახდეს მსხვერპლი, უდანაშაულო მსხვერპლი. საქართველოში სამწუხაროდ ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს ამისა, როგორ შეიძლება გახდე სისტემის მსხვერპლი, სრულიად უდანაშაულო ადამიანი. როგორ ფიქრობ ჩვენ რაღაცნაირად ყოველთვის ჩვენს გადაცემას ვასრულებთ ხოლმე ჩვენს რეალობაზე, ჩვენ პრობლემებზე საუბრით. ასეთ შემთხვევაში სად არის ჩვენი გამოსავალი, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მე, შენ და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც აი ამ ძალოვან სტრუქტურებს თუ აი ამ სახელმწიფო სისტემას არ წარმოვადგენთ, ვიყოთ დაცულები და ჩვენი უდანაშაულობა ყოველთვის იყოს დაცული. რთული სათქმელია, იმიტომ რომ პრინციპში ყველა მეთოდი მოსინჯული არის და ხო, აი რამდენად სწორად ვიბრძვით, როცა ვიბრძვით. ალბათ სწორად ვიბრძვით, იმიტომ რომ სხვა გზა გვაქვს გარდა იმისა, რომ ვთქვათ, თეთრზე თეთრია, შავზე შავია, სხვა ფერზე სხვა ფერია, ხო? ანუ სხვა გზა არც გვაქვს, ხო? ჩვენი სამოქალაქო პასუხისმგებლობა მთლიანად არის ეგ, რომ ვთქვათ ეს. მეტი ახლა ჩვენ არ ვართ გლადიატორები, რომ ქუჩაში გავვარდეთ და სისტემას რაღაც ბაყბაყდებით, თავები დავაჭერათ, ხო? ჩვენი საქმე ეგ არის, რომ უბრალოდ აღნიშნოთ, რაღაცნაირად ვაგრძნობინოთ თავად სისტემის მესვეურები, ვინც არიან, მათ ვაგრძნობინოთ, რომ კარგია ჩვენი მოსმენა, არა იმიტომ რომ ჩვენ საოცრად ჭკვიანები ვართ, არამედ იმიტომ რომ როგორც თავში ვაღნიშნე, ჩვენ არ ვართ სისტემის ნაწილები, ჩვენ გარედან ვუყურებთ და უკეთ ვხედავთ შესაბამისად, პანორამულად ვხედავთ ამ სისტემას და შეგვიძლია უფრო ზუსტად ვუთხრათ მათ რა არის ამ სისტემის ნაკლი, ვიდრე თავად იტყვიან ამის შესახებ. მათ არ აქვთ ეს ინსტრუმენტი, გამოცდილი აქვთ. ეს არის ძალაუფლების ერთ-ერთი სისუსტე, სხვათა შორის, რომ მათ არ აქვთ თვით აღქმის უნარი, უჩვენდებათ, უსუსტდებათ და ჩვენი მოვალეობა უბრალოდ, ანუ მოვალეობა რა ძალიან ეგოისტი ვარ, როდესაც მე ვაკრიტიკებ ვინმეს, იმიტომ რომ მინდა რომ უბრალოდ ამ ქვეყანაში უკეთ იყოს რაღაცები, იმიტომ მე მინდა რომ ვიგრძნო თავი დაცულად, მინდა რომ ჩემი ნაცნობი იქნება თუ უცნობი ადამიანები ამ ქვეყანაში ცხოვრობდნენ უკეთ. ეგ ანუ ძალიან ეგოისტური შეგრძნებაა ეს ჩემთვის პირადად, ანუ არ ვაკეთებ, იმიტომ რომ მე საოცრად კეთილი ვარ ამას. არა. უბრალოდ რაღაცები მართლა არ მომწონს და სრულიად ეგოისტური მოსაზრებიდან გამომდინარე და ვფიქრობ, რომ ყველა ასეთი ეგოისტი უნდა იყოს, უკეთ იქნება რაღაცები თუ ასეთი ეგოისტები. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაზე რომ ბოლოს ვისაუბროთ ზვიადრატიანის საქმე, არ ვიცი ვინც არის ეს, ვეტყვი რომ პოლიციამ მასზე ფიზიკური ძალადობა განახორციელა, ასე ვთქვათ, ის სასტიკად ნაცემი იყო. მას არაფერი არ დაუშავებია, არაფერი მოუპარავს, არავინ უცემია. ის იყო უბრალოდ ნასვამ მდგომარეობაში, შესაძლებელია არაკორექტულად უპასუხა პოლიციელებს, მაგრამ ეს არ არის ის საბაბი, რისთვისაც შეიძლება ადამიანი სასტიკად ცემო. მაგრამ თქვენ ყველანი ჩვენ ვცდილობდით, რომ აქტიურები ყოფილიყავით, მაგრამ ამ ეტაპზე როგორ ფიქრობ, მე ვერ ვიტყვი, რომ
გავიმარჯვეთ. სასამართლომ გამოძება მიდის, სასამართლო ჯერ იყო მხოლოდ ზვიადრატიანის სასამართლო, ადმინისტრაციული სასამართლო, სისხლის სამართლის საქმე დაიწყება, როგორც კი დამთავრდება გამოძება, რა საკვირველი ეცდებიან რომ გაწელონ, რაც შეიძლება, იმიტომ რომ დაგვღალონ, მაგრამ მათ ერთი რამ ვერ გაითვალისწინეს, რომ ჩვენ ახალგაზრდები ვართ, გაცილებით ვიდრე ეს სისტემა არის და ამ სისტემაში მომუშავე ადამიანები უფრო ენერგიულები ვართ და ჩვენ მათ დავღლით, ამის დიდი იმედი მაქვს და არ მოვეშვებით, რა თქმა უნდა, ამას ბოლომდე გავყვებით. გარდა ამისა, აქ არის საინტერესო მომენტი, მე პარეიდოლია ვახსენე, როდესაც ადამიანს ეჩვენება სამყარო ისეთად, როგორიც მისთვის არის მისაღები და არა ისეთ, როგორიც არის. აი ეს გამოჩნდა, როდესაც ministris მოადგილე ლამის ყოველდღე გამოდიოდა ბრიფინგებზე და სრულიად გულწრფელად სჯეროდა მას. მე ვუყურებდი და ვგრძნობდი, რომ ძალიან გულწრფელი იყო. გულწრფელად სჯეროდა, რომ ადამიანის წამება შეიძლებოდა თუ ის იგინება. იმიტომ რომ ეს იყო, ანუ კი არ უყვია, რომ ნაწამები იყო ადამიანი. არა, კი, ნაწამები არისო, მაგრამ იგინებოდა. საწამებელი იყო. არა, იგინებოდა. ხო, ანუ არ ვიცი. ხო, ჩემ ფიქრობ, რომ პრინციპში სწორი გზით მიდის სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც აპროტესტებს აი ამ ძალადობას, მაგრამ ჩვენ ამ პროტესტის ხო სხვადასხვა ფორმები გვინახავს, სხვადასხვანაირად ყოველთვის ასე ცალსახად ვერ ვიტყვით, რომ გულგრილი ყოფილა საზოგადოება აი ესეთი შემთხვევების მიმართ, მაგრამ ეს არ სრულდება, ბოლო არ უჩანს და ისევ და ისევ გრძელდება. ანუ შენი ოპტიმიზმის საფუძველი მაინც რა არის? ჩემი ოპტიმიზმის საფუძველი არის ის, რომ ბრძოლა რაღაც იდეებისთვის არ დაწყებულა დღეს და არ დამთავრდება დღეს. ეს არის მუდმივი პროცესი და კაცობრიობა ამ ბრძოლაში იხვეწება, ზოგჯერ მარცხდება, ზოგჯერ იმარჯვებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეგ არის ცხოვრება. კარგია თუ ცუდია, ასეთია ცხოვრება, სელავი. ბრძოლა უკვე არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, გამარჯვება, როდესაც რაღაც სიმართლისთვის უკვე კარგია, თუ იბრძვი კი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისათვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით ბრიტანეთში 1974 წელს განვითარებულ მოვლენაზე, რომელსაც გილფორდის ოთხეული ქვია, ახალგაზრდა ადამიანები, რომელნიც უდანაშაულო მსხვერპლი აღმოჩნდნენ, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში ბრიტანული სახელმწიფოს პირისპირ. ისინი დაისაჯნენ სრულიად არაფრის გამო, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ წარმოშობით იყვნენ ირლანდიელები. უდანაშაულო მსხვერპლი ალბათ ყველა ქვეყანაში არსებობს, მაგრამ ჩვენ ცხოვრობთ საქართველოში და ჩვენს ქვეყანაში არაერთი მაგალითი არის ამისა, ამიტომ ჩვენთვის ძალიან საინტერესო და მტკინვეული არის ისევ და ისევ ეს თემები და მასზე ყოველთვის ღირს მსჯელობა და საუბარი. ეს გახლდათ ფილმი, რომლის სახელიც არის მამის სახელით, 93 წელს არის გადაღებული, მისი რეჟისორი გახლავთ ჯიმ შერიდანი. ძალიან საინტერესო ფილმია, თავად ამბავი არის ძალიან საინტერესო, ამიტომ ყველას ვურჩევ, რომ ნახოს. ჩვენი სტუმარი გახლდათ მწერალი პაატა შამოგია და ასევე სამოქალაქო აქტივისტი, არა მხოლოდ მწერალი, ადამიანის უფლებების დამცველით შემიძლია თამამად ვთქვა, მისი ნაწერები, მისი ბლოგები ყოველთვის გამოირჩევა ამით. ასე რომ ძალიან საინტერესო იყო საუბარი. ძალიან დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.